Kote Kubanashvili is an underground performance poet and a central voice in the spoken word movement in Georgia which began in the early 1990s. His exploration of the Georgian language has had a profound effect on modernizing contemporary poetry, both in theme and in tone. He has reconfigured the boundaries of traditional forms and is fostering a new way of expression for the generations that follow him. Julie Gayo, Pastimes, September 1999. მე აი სხვადასხვის ყველაფერი საიდან დაიწყო იცი რომ თავი ყველაფრის არის თავი რა მე რო ის მანამდე ეხლა წერდი ლექსებს რაღაცა მეგონა რომ რაღაცას ვაკეთებ და ის მაგრამ მე ერთხელ მომივიდა ეგეთი უცნაური რაღაცა ჩხუბი მოხდა რაღაცა წამიყვანა ერთმა ჩემმა ახლობელმა რაღაც საჩხუბრად და იქ რაღაცა ის ტიპი დაჭრა იმ ტიპმა და გამოვარდა დანით რა და მე ვერ მოვასწარი ვერსად გაქცევა მესამე სართულზე ვიყავით და ესეთი ვინტავოი ლესნიცა იყო და რომ დავინახე რომ ტიპი აი მარადონა მორბის ჩემზე დანით რა. ოღონდ ბურთისმაგერად ფეხზე ხელში უჭირავს დანა. ნუ გაქცევის მეტი არაფერი არ მომდომებია, მაგრამ ვერ ვასწრებ ვერაფერს. ჯიბეში რაღაცა მიდევს დანა, მაგრამ ვერ ვიღებ. ვერაფერი ვერ მოვასწარი და ავიღე და წავედი ხელებით. აი ესე დავიფარე ხელი და აი ესე წავედი რა. მეთქი შენი დედა მომტყა წავედი რა და მე მახსოვს ბუფ რაღაცა და ესე გადავტრიალდით და მოვიკიდე ხელი და ვხედავ ტარია. ალო. აუ. მაგარია. ვაკო. ვერ გავიგე რა არის. ხედავ დანა და მივხვდი რომ მომკვდი რა, მომკლა რა. თავში ჩამარჭო დანა. ხელა ის დანა ხო პირი ხო მახსოვს დავინახე და თავში დანა მაგ ტარამდე ტარი აღარ არის, მარტო ტარია აქ. ეს მონადირის დანა. და მეთქი მოვკვდი. აი ეს არის გენე, მიყიდეთ რა ეს. ჯაზი ტოლკაძეუშკი. აი მიყიდეთ ეს. იახაჩო. და აი იქ მოხდა ის პასუხი შენია თუ რაც გინდა დაარქვი რა. მოვკვდი, მაგრამ არ მოვკვდი. ელემენტარულად მე გადავსინჯე მთელი ეს ლიტერატურა რაც ჩემ გარშემო იყო მაშინ ახალი რაღაცა ის მქონდა მე დაინტერესებული ადამიანი ვიყავი და სულ ეძებდი და ერთადერთი რაზეც გავჩერდი და ვთქვი რომ აი ეს არის და ვიგრძენი ეს იყო ირაკლის როგორც გაირკვა მე 16 წლის ირაკლის დაწერილი ლექსები ჩვენ ვიყავით იმიტომ ყველაზე საინტერესონი და ალბათ დავჭერთ ისტორიისთვის იმიტომ ჩვენ შევძლებთ შევექნა დიალოგი პოეზიაში ეს პრეცედენტები ძალიან ცოტა მსოფლიოში სადაც პოეზია დიალოგი ამიტომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი რაც მოხდა და მე მგონია რომ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული 90-იანი წლების კულტურაში საქართველოში რაც საერთოდ მოხდა შემაყვარა შენმა ფერებამ დაღლილ ოცნებას დაეკარგა აზრი ჩვეული შენთან ალერსში აღსასრული არ მემტერება და მენატრება მარად მწვანე შენი სხეული როცა ვუყურებ სხვისი ხელი როგორ გეხვევა დაჭმუჭნულ წელზე სინანულით მევსება მკერდი მე უშენობით ტანზე ჯინსი შემომეხევა და დავეგდები ედგარ პოსთან ყორანის გვერდით ჩემო ძვირფასო რადგან ყველას ეკუთვნი ახლა ბედნიერების სათავეა შენი სისრულე ჩვენგან შორებას უსასრულო სიმძიმე ახლავს და უცხო სევდა უნაპირო ბანკთან მისული შენ კი მსოფლიო სიყვარული დარჩი გართული და აღარაფერს გეუბნება ჩემი ქართული
ისტორიული მომენტია და აი აქ ხდებოდა ნუ აი კაშმარი და რაღაცა ყველაფერი ხდებოდა და ეს აი ამ ოთახში ხდებოდა და მთელი ღამეები 1-2 წელი 3 წელი აქ ეს იყო მექა აი ისი რა აი თანამედროვე ეს ლექსი მე და ირაკლიმ დავწერეთ 27 აპრილს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. თეთრი ყანჩა. საქართველო მარტო დარჩა, აღარ უნდა ყოფნა მხლებლად. კავკასიის თეთრი ყანჩა თავს გრძნობს დამოუკიდებლად. რუსთაველზე შეირნობენ 1000 გვარი ფეისები ტოკიოს და სინგაპურის. გახსნილია რეისები გაფრინდი და გამოფრინდი. ჩემო თეთრო ღვინიაო, დასავლეთის გრილისიო მინდა შემოგინიაო რომ განდო. თელ სამყაროს შენი ბედის სისატურა და ერთბაშად დაამყაროს სიყვარულის დიქტატურა. დიალოგი kitchens and towels and candles and flowers and bottles and tossers and teacups and pulsers, table and toothbrush and petrol and coffee and Mexican pepper and chewing gum pony and letters and butter from mother and father and tangerine morning and newspaper stutter, the sugar and monsters and chocolate comfort, article racism, toilet more flood, and we go fatter and harder and faster and running and coming and feel as I gotta. Don't come close to me, I'm burning inside. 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 Take me to the Shanghai. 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 ძალიან კაი ბიჭია, იმიტომ რომ კოტე როცა მოვიდა ჩემთან თავიდან, კოტე პოეტი არ იყო. კოტე მარიცოდა რა უნდა ფაქტიურად, იმიტომ რომ დაბნეული იყო, ციხეში იყო, ნაჯდომი ავსტავის პრობლემები ჰქონდა. კოტე არის კარგი ადამიანი და კარგი ბიჭი, იმიტომ მე მგონი რომ მაინც გადადი ის ნაბიჯი და შეძლო რომ გაეცნობიერებინა მთავარი რაღაც, რაც მნიშვნელოვანია, რომ შეიძლება მოიგო ომი ძალადობის გარეშე. შეიძლება იყო ბედნიერი, მაგრამ ამისთვის ძალიან არ იბრძოლო და ვიღაც არ დაახჭო აუცილებლად. გესმის და აი ეს რო კოტემ გადალახა რომ მიხვდა, გესმის რომ ძალადობა არ არის აუცილებელი გამარჯვებისთვის. ამიტომ გახდა კოტე პოეტი. და აი ეს კოტიკა რაც ძველი ბიჭი და ადრე კოტიკა და მთელი თბილისი რო იცნობდა და რაღაცა აი უკვე მე დავვიდე უკვე იმ მორალით რაც ადრე ვიყავი რომ აი რაც მაშინ ადრე ითვლებოდა ჩემთვის კაი ბიჭობა თუ მოზოგოთ რაღაცა მცხვენო და რაღაცას არ გავაკეთებდი იმას არ ან პირიქით რასაც ადრე გავაკეთებდი ესა მოვკალი ის კოტიკა და დავტოვე ტიპი რომელიც დილიდან ღამემდე უაწეროს. არ ვიცი გამოვა, просто მივხვდი რომ ჩემ თავში ახლა მოხდა სასწაული. ესე იგი შანსი არ არის, ეს თავი არის სასწაული. და უკვე დავიჯერე მაგის. და როცა გჯერა და მიდიხარ და არ ჩერდები, გაიგე? და 100% მიხო.
კარგი იყო მეთქი მე მგონი. მაინც არა სიაბანდები არიან.